მოგესალმებით მეგობრებო, დღეს არის 23 მარტი, კვირადღე და მეგობრები და ასევე ჩვენი კლუბის წევრები შევიკრიბეთ ვარკეთილის მეურნეობაში სასტენდო სროლის კომპლექსი არის. ბატონი გიორგი არის ჩვენი მასპინძელი ამ შემთხვევაში, რომელმაც დააორგანიზა ეს ჩვენი შიდა ტურნირი, სადაც მონაწილეობს 19 ადამიანი, 19 მონადირე ესე ვიტყოდი, რადგან ჩვენი კლუბი დაკომპლექტებულია მონადირეებისგან. ბატონი გიორგი გაგვაცნობს წესებს და გვეტყვის რა დისციპლინა არის პირველ რიგში საჭირო, იმიტომ რომ იარაღებთან გვექნება ურთიერთობა და პირველ რიგში მოიცავს უსაფრთხოების ნორმებს. დანარჩენს ყველაფერს აგვიხსნის და გვაკვალიანებს, რადგან პირველი ჩემპიონატი არის, რასაც ვატარებ ზოგადად მე ჩემს კლუბთან ერთად. მოგესალმებით, ძალიან სასიამოვნოა ესეთი ინიციატივა, რომ გამოიჩინეთ თქვენმა კლუბმა მონადირემ. ჩვენი მხრიდან მე როგორც სპორტინგის ფედერაციის წარმომადგენელი ამ ტურნირს უკეთებთ ტექნიკურ უზრუნველყოფას, ესე ვთქვათ. ეს შეჯიბრი რეალურად ჩატარდება საერთაშორისო სპორტინგის ფედერაციის FITASC-ის წესების შესაბამისად კომპაქტ სპორტინგში. რეალურად დღეს რა შეჯიბრიც იქნება, ნებისმიერ ევროპის ქვეყანაში რო ჩახვიდეთ, იგივე წესებით, იგივე თანმიმდევრობით მოგიწევთ სროლა და ასე რომ ეს იქნება თქვენი პირველი ნაბიჯი ამ დიდ სპორტში. ორი სიტყვით ვიტყვი, სასტენდო სროლის კომპლექსი არის სროლის ფედერაციის საქართველოს სროლის სახეობათა ეროვნული ფედერაციის საკუთრება და როგორც სპორტინგის ფედერაცია ამ შემთხვევაში ახლა თქვენს სარგებლობთ ხოლმე და ძალიან დიდ დახმარებას გვიწევენ აქ შეჯიბრების ჩატარებაში თუ სხვა ღონისძიებების მოწყობაში, ვარჯიშია თუ ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ შეჯიბრს. დღევანდელი შეჯიბრი მოიცავს 53 მიზნეს. თითოეული მსროლელი მიიღებს 53 მიზნეს, ორ სერიად იქნება დაყოფილი. პირველ სერიაში და თითო სერია მოიცავს 25 მიზნეს და ორივე სერიაში იქნება განსხვავებული ტრაექტორიები. პირველი ტრაექტორიების და ამასთანავე პროგრამაც. პირველ სერიაში მსროლელები მიიღებენ 3 ცალ ერთეულთებს, რომელზეც შეეძლებათ რომ ორი გასროლა მოახდინონ. და ბოლო თებში იქნება წყვილი სასიგნალო. ერთი გასროლის შემდეგ ავტომატურად გამოვა მეორე თებში. და მეორე სერიაში იქნება ერთი ცალი და ორი სასიგნალო. ესე ვთქვათ და უკვე ძალიან მრავალფეროვანი ტრაექტორიები იქნება ასევე კურდღელი. საინტერესო იქნება, კი ბატონო. მონადირული, კი, ნადირობასთან ძალიან მიახლოებული სპორტია და ფაქტიურად იქიდან მოდის და ტრაექტორიებით შესაბამისი ვეცადეთ რომ დაგვიყენებინა, რომ აი მონადირეებს გაუადვილდეთ და უფრო ისიამოვნონ ამ შეჯიბრით. ორი სიტყვით იმასაც ვიტყვი, რომ შეჯიბრზე რომ მონაწილე მიიღოს მონაწილეობა თოფთან ერთად, რა თქმა უნდა თვალის და ყურის დამცავი საშუალებები ჰქონდეს. ეს არის აუცილებელი პირობა და თოფი ყოველთვის უნდა იყოს გადახსნილ მდგომარეობაში, ნახევრად ავტომატური გადახსნილი საკეტით და ორულიანი, როდესაც მოძრაობს სასროლეთის ტერიტორიაზე. კი, დანარჩენი დეტალები თუ ექნებათ ბიჭებს კითხვები, აუხსნით და პირველი ნაბიჯებია და მივეხმარებით ყველას როგორც საჭირო. ჯობია დავიწყოთ, სანამ ქარი გაძლიერებულა. კი ბატონო, კი დღეს ქარიანი ამინდი გვაქვს და ეგ არაფერი. ეგ მონადირისთვის არაფერი არ არის. მთელი წელი ველოდით ქარს, გიორგი. ამ სპორტშიც სხვა სპორტებისგან განსხვავებით, ქარის გამო, ესე ვთქვათ, გადასროლა არ ხდება ხოლმე. აი არის რომ ქარი ცვლის ტრაექტორიას, მაგრამ სროლებმა მაინც უნდა ესწროს. დასაგები. აი, მადლობა ასეთ წარმატებებისთვის და წარმატებები ყველა მსროლელებს და რა ვიცი. კი ბატონო, დავიწყოთ ჯობია. დავიწყოთ კი. პირველი სერია ჯერ არ დასრულებულა, მაგრამ საკმაოდ წარმატებით მიმდინარეობს პირველი სერიის სროლები. ჩემი ნომერი დავტოვე, მოვჩიმე სროლებს. თუ არ ვწდები 13 ჩათვლითი ქულა მაქვს და ერთი ქულით მისრებს ბატონი დიმიტრი ჯაყელი. დაველოდოთ ახლა ბიჭები რა სიტყვიან, 19 მონაწილე ვართ. პირველი სერიის დასრულების შემდეგ გადავდივართ მეორე სერიაში სხვა მოედანზე. სადაც მე ვფიქრობ უფრო რთული იქნება მიზანში სროლა. ახალი მონაწილეებიც ყავს, არიან ადამიანები, ვისაც არ აქვს გამოცდილება სპორტინგში, მაგრამ არიან კარგი მონადირეები.
და ასე თუ ისე შედეგებს დებენ. ამიტომ ყველას მოგიწოდებს გამოხვიდეთ, ივარჯიშოთ და აქ მიღებული პრაქტიკა ნადირობაში ძალიან გამოგადგებათ. Dai. მოკლედ დასრულდა დღევანდელი შერკინება კლუბი მონადირის მიერ ორგანიზებული, ესე ვთქვათ, პირველი ტურნირი, შიდა სამოყვარულო ტურნირი კომპაქტ სპორტინგში. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ამინდმა, ესე ვთქვათ, ხელი შეგვიშალა, ძალიან რთული იყო სროლა ტრაექტორიებზე, ძალიან ძლიერი ქარის გამო, მინდა აღვნიშნო, რომ საკმაოდ კარგად ისროლეს ბიჭებმა, ბევრმა და, რა ვიცი, ფაქტიურად პირველი შეჯიბრისთვის, ახალბედებისთვის ძალიან კაი შედეგები დაფიქსირდა. მესამე ადგილზე დიმიტრი ჯაყელი 29 ქულით. მოგილოცავ ეს სიგელი, ცოტა. მოგილოცავ ხილად. მედალიც ვიპოვოთ. ეს მედალი მიდის შენ ჩამოაქვს თავზე. ხელი აღარ ყოფნის. აჰა. ეგეთი და სხვა უკეთესად ესწროლოს ხოლმე. მეორე ადგილი მურად ახმედოვი. საკმაოდ კარგად ისწროლა პირველი სერია, მეორეში თოფმა უღალატა, არ გაითვალისწინა, რომ გამოეცვალა თოფი და 2-3 ქულა მარტო მაგიტომ დაკარგა. თოფის გაუმართავობის გამო ძალიან კარგად ისროლა და ასე შემოზავნა მემძანდი მეორე ადგილზე და დღევანდელი შეჯიბრის გამარჯვებული ვეტერანი ბატონი ვაჟა მაკარაძე 11 ქულა აიოდოდი მაგდათ ნამდვილად აიოდოდი ძალიან კარგი შედეგია ეს медали და თასი დამსახურებულად ენაცვალი ამით ვიჭება დავлет გულოსეთა მემზანდი ბატონცემულო ვიცით რომ მეგობრებო გვაქვს ასევე პირველი მეორე მესამე ადგილისთვის კომპანია Drive Motors-მა რომელმაც დააფინანსა ესე რომ ვთქვათ ტურნირის საპრიზო ხაზი პირველი მეორე მესამე ადგილისთვის გვაქვს ფულადი პრიზები მაგრამ სანამ მაგაზე გადავალთ მინდა პატარ-პატარა ნომინაციები გამოვაცხადო წლის განმავლობაში ხა მონადირეები ვართ აქ ძირითადად ვინც ვართ და რაღაცები დაგვამახსოვრდა რა და ესე იგი წლის მაზილა ხო წლის არა კარგად ინადირა მაგრამ დღეს რაც გააკეთა ეს მან დაიმახსოვრა დაიმსახურა როსტი გაფციაური მომზადია აგერ დადექი ბიჭებთან ხო ეგ მოიხსენი ხო ამდენი ხანია ნადირობთ ახალგაზრდები ვართ მუხლი გვიჭრის იქაც ვიდივართ აქაც დავდივართ და ეს კაცი რო ჩვენ გვერდში არის კლუბის უხუცესი ბატონი ვაჟა მაკარაძე ხო ახლა ზოგს წერზე ნადირობა უყვარს ზოგს იმაზე ზოგს ამაზე ზოგს იმაზე და წლის მეკურდღლე ვახო ავციაური ხო ოღონ ეს მეურნეობებში ნადირობს კანონიერად და ასე შემდეგ თავი დაგვამახსოვრა ამ კაცმა თავისი სოფლი თავისი მხარით წლის მეხოხბე ბატონი გიგა მოდი გაკოცო შენი იმედი მაქვს ხოხბებზე ეს ადამიანი ჩვენი მეგობარია მთელი დღეა გვერდში გვიდგას და ასე რომ ვთქვათ საერთოდ პირველად ისროლა დღეს თოფი რა გიორგი ხიზანიშვილი ნომერი პირველი მსროლელი N1 მსროლელი ხო სულ ეს არის მეგობრებო მადლობა დღევანდელი დღისთვის პრიზები თავარი პრიზები ხო რა შეეხება აქ არის შიგნით ფული მესამე ადგილი სადა ხარ? აგერ ზამია, შენ 200 ლარიანი პრიზი? 300 ლარი და პირველ ადგილზე გასვოს 500 ლარი. მე დავაღვნიშნო რომ მე ამ ფულს ხარჯავ დღეს. რაც კიდე კაია. ორი სიტყვით შემაჯამებელს ვიტყვი. პირველ რიგში ყველას დიდი მადლობა მოსვლისთვის ამ საინტერესო ტურნირში მონაწილეობისთვის.
ავი, ეხლა დამეთანხმებით, ვისაც არ ქონდათ მონაწილეობა მიღებული, რომ ძალიან აზარტული სპორტია, ნადირობასთან ძალიან მიახლოებული, თავის ყველაფრით და რა ვიცი, იმედია მომავალში უფრო აქტიურად ჩაერთვებით ამ სპორტში. მინდა მადლობა გადაუხადო კლუბ მონადირეს, ასევე სპორტინგის ფედერაციას, თბილისის რა ქვია, სასტენძო სროლის კომპლექსს და სულ ყველას თქვენთაგანს დღევანდელი ტურნირის, ესე ვთქვათ, გამართვისთვის და ჩატარებისთვის და მონაწილეობისთვის. მადლობა ყველას და წარმატებებს გისურვებთ, კაი ნადირობები და კაი სროლები. ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ხშირად სისტემატიური სახე მივცეთ შეძლებს დაგვარად ესეთ ტურნირებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა სურვილი გამოთქვა, როდესაც მიმდინარეობდა სასტენდო სროლა დღეს. და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა ამ ორგანიზაციას და ფედერაციას. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა ყველას და გარდა იმისა, რომ კლუბური ტურნირებია, აი ფედერაციის ტურნირები წლის განმავლობაში ტარდება, დაახლოებით 10 შეჯიბრია ხოლმე. უფრო დიდი მასშტაბის, ესე ვთქვათ, ხალხიც ბევრია და გასტროლების რაოდენობა მინიმუმ 100-ია ხოლმე. 100-დან 200-მდე რა გააჩნია რა ტურნირია, რეგიონებში სტარდება და ჩაერთვებით ძალიან კარგი იქნება და აუცილებლად ვესწრებით ყველანაირად. გაიხარეთ. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა ყველას კიდევ ერთხელ.